თბილისში კატასტროფებისადმი მზადყოფნის პროგრამის 20 წლის იუბილე აღინიშნა. ექსპო ჯორჯიაში კატასტროფის რისკის შემცირების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. დაგეგმილ პროგრამაში მონაწილეობა მიიღეს როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივმა ორგანიზაციებმა. ამასთან გაიმართა სიმულაციური აქტივობები, რაც მოიცავდა მიწისძვრის დროს შესაბამისი ქცევის პრაქტიკულ დემონსტრირებას და პირველადი გადაუდებელი დახმარების სიმულაციას. აქვე წარმოდგენილი იყო აღნიშნული თემისადმი მიძღვნილი ფოტო გამოფენა. ამასთან პარტნიორების მიერ განხორციელებული პროგრამების ამსახველი ფილმების ჩვენებაც გაიმართა. დღეს აქ არის დღევანდელი ღონისძიება ორგანიზებული ევროკომისიის ეკოსოფისის მიერ, რომელიც გახლავთ ჩვენი სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს აპარატის პარტნიორი ორგანიზაცია და ერთობლივად ჩავატარეთ ჩვენ დღევანდელი დღე, მასპინძლობთ სტუმრებს, ბავშვებს, უზიარებთ ჩვენს გამოცდილებას, სახელმწიფოს მიერ გადადგმულ ნაბიჯებს. აქ შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა სახის ბუკლეტები, ბანერები, პროდუქცია, რომელსაც ჩვენ თავაზობთ მომხმარებელს. დღეს აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ ავღნიშნოთ კატასტროფის რისკის შემცირების საერთაშორისო დღე. ეს დღე მთელს მსოფლიოში აღინიშნება კატასტროფებისადმი მზადყოფნის პროგრამით. ყველა სჭირდება მზადება იმისთვის, რომ მიწისძვრას, ხანძარს და წყალდიდობას შესაბამისი მოქმედებით შეხვდნენ. ჩვენ გვინდა, რომ ხალხი უფრო მომზადებული იყოს სხვადასხვა კატასტროფების დროს, ღონისძიებაში ჩაერთვნენ ბავშვები და შეშმო პირებიც. ეს არის უმნიშვნელოვანესი დღე, ვინაიდან მოგეხსენებათ უნარები, რომელიც ამ თემას უკავშირდება და ცოდნა მართლაც არსებითად მნიშვნელოვანია, საერთოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ბავშვებისთვის. 2010 წლიდან აი დღემდე და დღეის ჩათვლით, ეხა მეოთხე ფაზა მიმდინარეობს ამ პროექტისა. განათლების სამინისტრო ინტენსიურად და აქტიურად ჩართულია პროექტში. ერთგვარ ამ შემთხვევაში კოორდინაციას უწევს განათლების მიმართულებით. აი ბომბლიუსი, აი ჩეს სასურველი პროდუქცია და მიიღე 0%-იანი განმარტება ნებისმიერ შენაძენზე. მისამართი: ჭავჭავაძის 19 და პეკინის 11.